რა გახდა აჭარაში 4 ადამიანის დაღუპვის მიზეზი? მდინარე ჭოროხზე საქართველოს ერთი მოქალაქე და ერთი ოჯახის წევრი 3 უცხოელი ტურისტი დაიხჭო. პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის პირველი სამუშაო სხდომა, როგორ გააგრძელებენ დეპუტატები ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის ძიებას. არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება საქართველოს პრეზიდენტი სამხრეთ კავკასიაში ეუთოს სპეციალურ წარმომადგენელს შეხვდა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღის ყველაზე მნიშვნელოვანი მიმდინარე ახალი ამბებით თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე. 3 უცხოელი ტურისტი და ერთი ადგილობრივი დაიღუპა ხელვაჩაურის რაიონში. წინასწარი ინფორმაციით უბედური შემთხვევა რამდენიმე საათის წინ მოხდა. მდინარე ჭოროხზე ტურისტებს ადგილობრივი მცხოვრები ნავით ასეირნებდა. ნავი ამობრუნდა. მდინარემ 6 ადამიანი გაიტაცა. სამწუხაროდ 4 დაიღუპა, მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვი. ბოლო ინფორმაციის მიხედვით დაღუპული უცხოელი ტურისტები უკრაინის მოქალაქეები, ერთი ოჯახის წევრები არიან. მერაბ წულუკიძე არკვევს რა მოხდა მდინარე ჭოროხზე. ამ დროისთვის სამაშველო ოპერაცია უკვე დასრულებულია, 4-ვე გარდაცვლილი წყლიდან არის ამოყვანილი და ცხერდრებს უტარდებათ ექსპერტიზა. შემთხვევა დაახლოებით 2 საათზე მოხდა მდინარე ჭოროხზე, კირნათი ჰესის მეორე მხარეს, როგორც თვითმხილველები ყვებიან, 3 უკრაინელი ტურისტი ადგილობრივ მეგზურთან ერთად მოსეირნობდა გასაბერინავით. ჩვენ უკვე დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარდაცვლილები იყვნენ უკრაინის მოქალაქეები, ისინი გასულ წელსაც იმყოფებოდნენ ამავე მიზნით ჭოროხის ხეობაში. როდესაც ისინი მოუახლოვდნენ თვითმხილველების განცხადებით, კირნათის ჰესს დააპირეს, ჰესის გვირაბში გამოვლა. ამ დროს კი გასაბერინავი წამოედო რაღაც საგანს, დაზიანდა, ამოყირავდა და გვირაბში შემავალმა წყალმა ჩაითრია ნავით მოსეირნეები, რაც ფატალური შედეგით დასრულდა. შემთხვევის ადგილზე დროულად იქნა მობილიზებული მაშველები, რომლებმაც ამობრუნებული ნავიდან საზიებოდ ძიების პერიოდში ამოიყვანეს 4 გარდაცვლილი. აქედან 3 უცხო ქვეყნის მოქალაქე, ერთი ადგილობრივი მკვიდრი. ინფორმაცია არ აქვს, ალბათ შესაბამის სამსახურები გამოძიება დაადგენს, თუ როგორ მოხდენდა რა ვითარებაში. საზღვრის მიმიდან რა, თურქეთის საზღვარი, იქიდან მოდიოდნენ, წამოვიდნენ აქ გამოსასვლელში, მოდვა რაღაცას და ტანს ნავი ესე იგი გაიხია. და დაიშვა ნავი რა. და გადმოარდნენ ფაქტიურად ნავიდან. შარშანდი იყვნენ მაგენი ჩამოსული აქ. წელსაც ჩამოვიდნენ ალბათ უნდათ გასეირნება და მოხდა ასეთი რაღაცა. ჯერჯერობით ბუნებრივია, ნაადრევია შემთხვევის მიზეზებზე საუბარი, თუმცა ერთ-ერთი თვითმხილველი ყვება, რომ ნავის ამობრუნება გამოიწვია წყალმოვარდნამ. მდინარე ჭოროხზე ასეთ შემთხვევებს აქვს ხშირად ადგილი, მაშინ, როდესაც თურქეთში მოქმედი ჰიდროელექტროსადგურების წყალსაცავებიდან უშვებენ დამატებით წყალს, თუმცა რამდენად არის ეს ვერსია სარწმუნო ამის შესახებ, როგორც ითხარით, ნაადრევია საუბარი, ეს ვერსია არ დაადასტურა ჩვენთან ხელვაჩაურის მერმა. 2 შვილი და დედა, 4 ბიჭი, გოგო, დედა და არადიდელი იყო ერთი. მასპინძელი იყო ალბათ. წყალი არ იყო მომენტში, მერე უცბად მოვარდა წყალი, ალბათ. ისმა გამოუშვა ეს წყალი და საიდან მოიმატა დონე? თურქეთის ეს იუშვებს, ხან იკლებს, ხან იმატებს. სოფელ მარადითთან შევიდნენ ნავით და მოდიოდნენ დინების მიმართულებით. და რა მოხდა? რა ინფორმაცია აქვს თქვენს? ვერ გეტყვით, არ ვიცით. არა, წლის გამოშვება არ ამგონია რომ იყოს, თუმცა ამას დაადგენენ შესაბამისი ორგანოები. შემთხვევის ზუსტ მიზეზებს სავარაუდოდ გამოძიება დაადგენს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება, საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლით, რაც გულისხმობს გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპოვას. ეს მერაბ წულუკიძე იყო. დროებითმა საგამოძიებო კომისიამ პარლამენტში საკუთარი დებულება მიიღო. დეპუტატები ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის მასალებს ელოდებიან და გახმაურებული საქმის დეტალურ შესწავლას ოფიციალურად იწყებენ. პარლამენტში დღეს საგამოძიებო კომისიის პირველი სხდომა გაიმართა. კანონმდებლებმა კონკრეტულად განიხილეს, როგორ გააგრძელებენ მუშაობას საქმის მასალებთან და როდიდან დაიწყება გამოკითხვები. თამარ ციკლაური განაგზობს თემაზე საუბარს. თამარ, კონკრეტულად როგორია კომისიის სამოქმედო გეგმა?
მას შემდეგ, რაც დროებითმა საგამოძიებო კომისიამ პირველი სამუშაო სხდომა გამართა, მიიღო დებულება და იმსჯელა საორგანიზაციო საკითხებზე, ახლა უკვე კომისიის წევრები ელიან სწორედ გამოძიების მასალებს სასამართლოდან და შინაგან საქმეთა სამინისტროდან უწყებებში ოფიციალური წერილები უკვე გაგზავნილია და როგორც კომისიის თავმჯდომარემ თქვა, ისინი მასალებს ელიან ყოველწუთიერად. სწორედ მასალების მიღებისა და ამ მასალების შესწავლის პროცესის შესაბამისად მოხდება კომისიის სხდომებზე კონკრეტული პირების გამოკითხვაც. დღეს კომისიის წევრებს არ უსაუბრიათ კონკრეტულ სახელებსა და გვარებზე თუ ვინ იქნებიან პირველები, ვისაც კომისია დაიბარებს. კომისიის წევრები ამბობენ, რომ ეს დამოკიდებული იქნება თავად მასალებზე. გარდა ამისა, კომისიის წევრების განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ კანონით კომისიამ თვეში 2 შეხვედრა უნდა გამართოს, ამ შემთხვევაში ეს ასე არ იქნება, ვინაიდან მათი თქმით საკმაოდ დიდია მასალა, ბევრია სამუშაო და სწორედ ამიტომ მათ ინტენსიურ რეჟიმში მოუწევთ მუშაობა. ჩვენ შემდეგ კვირაში უკვე ვიწყებთ აქტიურად კომისიის სხდომებს, ოღონდ რა თქმა უნდა ჩვენი აქტივობა პირდაპირ არის ბმაში იმასთან თუ რამდენად სწრაფად მოვა ჩვენთან მასალები შინაგან საქმეთა სამინისტროდან, პროკურატურიდან და სასამართლოდან. ეს წერილები უკვე არის გაგზავნილი და ველოდებით უმოკლეს ვადაში, მათ შორის დღესაც. როგორც კი მასალები შემოვა, უკვე შეგვეძლება რომ დავიწყოთ ერთის მხრივ მასალების გაცნობა და მეორეს მხრივ იმ გეგმის შედგენა თუ ვინ როდის უნდა მოვიდეს კომისიის სხდომაზე. საპარლამენტო უმრავლესობა და ხელისუფლება ბედავს, რომ ასეთი კომისიის უმრავლესობაში და ხელმძღვანელად იყვნენ უმცირესობის და ოპოზიციის წარმომადგენლები. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ერთის მხრივ დასამალი არაფერი გვაქვს და მეორე მხრივ არავის ვაპირებთ ხელის დაფარებას. მოვიქცევით ზუსტად ისე და ვიტყვით ზუსტად იმას, რაც რეალურად გამოიკვეთება კომისიის მუშაობის შედეგად. რა მიმართულებითაც არ უნდა იყოს. ვინც არ უნდა იყოს მართალი ან მტყვანი, ჩვენ არ ვაპირებთ ოდნავ გადახვევით ერთი სიტყვის თქმასაც კი. ჩვენი ამოცანა არის, რაც შეიძლება მალე ოპერატიულად და ობიექტურად მოხდეს ამ კომისიის მუშაობის და დასკვნის დადება. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია ორი გარემოებიდან გამომდინარე. ერთი იმისთვის, რომ ამ კონკრეტულ საქმეზე დადგინდეს სიმართლე და ზუსტად ვიცოდეთ, რასთან გვაქვს საქმე და მეორე ზოგადად საზოგადოებისა და სტრუქტურა სახელმწიფო ინსტიტუტების შორის ნდობა ჩამოყალიბდეს და ეს ნდობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის მშენებლობისათვის. კომისიის პირველ სხდომაზე გაკეთებული პოლიტიკური განცხადებების პარალელურად კომისიის წევრებმა მიიღეს დებულებაც, რომელიც საბოლოოდ ორშაბათს ბიუროს სხდომაზე დამტკიცდება, ასევე აირჩიეს კომისიის თავმჯდომარის მოადგილე, რომელიც ანრი ოხანაშვილი იქნება, ხოლო მდივანი იქნება ოთარ კახიძე. როგორც კომისიის წევრები აცხადებდნენ, მათი მიზანია, რომ დეტალურად შეისწავლონ საქმის მასალები და იმ შემთხვევაში თუ კი გამოიკვეთა კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხი, როგორც უმრავლესობის, ისე უმცირესობის წევრები ამბობენ, რომ ისინი არავისთვის ხელის დაფარებას არ აპირებენ. მადლობა, ეს თამარ ციკლაური იყო და ინფორმაცია, რომელიც სულ ახლახანს გავრცელდა ხორავას ქუჩაზე მოხდარი მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით მოწმეზე ზემოქმედების ფაქტზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში მოპოვებული ახალი მტკიცებულებების გათვალისწინებით მოსამართლის განჩინების საფუძველზე დაკავებული 1973 წელს დაბადებული მერაბ მორჩაძე. მერაბ მორჩაძის დაკავება განხორციელდა მკვლელობის ძირითადი საქმიდან გამოყოფილი იმ სისხლის სამართლის ფარგლებში, რომელზეც გამოძიებას შინაგან საქმეთა სამინისტრო აწარმოებს. ეს არის უწყების განცხადება, რომელიც სულ ახლახანს გავრცელდა და ამ საქმესთან დაკავშირებით დეტალებით სულ ცოტა ხანში ჩვენ ჩავთავთ ჩვენს კორესპონდენტ გიორგი კობერიძეს. მანამდე კი განვაგრძობთ გამოშვებას. საგამოძიებო კომისია, პარლამენტის საგამოძიებო კომისიის მუშაობა შესაძლოა პატრიოტთა ალიანსმა დატოვოს პოლიტიკური განცხადება დღეს ადამ არშიანიამ გააკეთა. დეპუტატმა კომისიის უფლებამოსილების გაფართოება ან ალტერნატიული კომისიის შექმნა მოითხოვა, რომელიც ყოფილი ხელისუფლების პერიოდში ჩადენილ დანაშაულებებზე იმსჯელებს. მარშიანიას განცხადებით მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში მისი პოლიტიკური მოძრაობა საგამოძიებო კომისიაში მუშაობას შეწყვეტს. კომისიის დანარჩენი წევრები აცხადებენ, რომ ადამ არშიანიას მოთხოვნები მიუღებელია და მათი გათვალისწინება არ მოხდება. ძვირფასო პროკურატურავ, იმის მაგივრად, რომ თქვენ დიდი ხნის წინ და ეხლაც ბატონი ბოკერია დაიბარო და დაკითხოთ, ეხლა ნახეთ რა ხდება, რა დღემდე მივედით ჩვენ ყველანი ქვეყანაში, ბატონი ბოკერია, თქვენ გიბარებთ აქ დასაკითხად პარლამენტში. ქართულ ოცნებას მინდა მივმართო განსაკუთრებით. თქვენ აიზილეთ უკვე ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებრივ პროცესში. თქვენ უკვე ერთი პოლიტიკური ძალა გახდით, იმიტომ რომ მკვლელებს და სადისტებს აფარებთ ხელს. ამ კომისიის შექმნა არის, არ ვიცი, რომელი ერთი წვერვალი უკვე გვირგვინი არის ეს უკვე. აქედან გამომდინარე,
ჩვენი პოლიტიკური ძალა ამ კომისიაში არ დარჩება. ჩვენ ნელ-ნელა უნდა დავხვეწოთ ქალბატონმა და პოლიტიკური კულტურა. ნელ-ნელა ასეთ რაღაცებს უნდა შევეგუოთ და უნდა გავიგოთ, რომ რაღაცა რადიკალური პოლიტიკური დაპირისპირებები, სადაც მხოლოდ ემოციები ჭარბობს და რაციონალიზმის კომპონენტი არის ნული, არ გამოგვადგება. მე პირადად ძალიან მივესალმები მათ გასვლას ამ კომისიიდან, იმიტომ რომ დესტრუქციის გარდა აქ ვერაფერს ვერ შემოიდა. ნუ მიცემთ ნურავის საშუალებას აქ შეიქმნას პოლიტიკური პლატფორმა 1, მეორე გააჭიანუროს პროცესი და რაიმენაირად შეაფერხოს თავარი ჩვენი ამოცანა რაც ეს არის. ой, რა აზრია თქვენ თალაპარაკს ნეტავი. შეიძლება ბატონო კიდე აქ ხართ ხალბატონო პატრიოტ ალიანსზე საერთოდ არ გავჩერდები. მეც გეკადრება. მეც მგონია რომ დიდი პრობლემა არის რომ საქართველოს პარლამენტში მოხდა ეს ამ ტიპის ძალა. და რა თქმა უნდა ვთვლი რომ ეს ქართული ოცნების და ივანიშვილის გუნდის დამსახურება, საერთოდ ამის მოსმენა რო გვიწევს, ვიცით როგორ თქვენი მოხდა ეს. მოხვედრა ვისი დამსახურება პარლამენტში? ვიცით როგორ მოხდა ეს ყველაფერი? ჩვენ საერთოდ სხვადასხვა ენაზე ვსაუბრობ და სხვადასხვა პლანეტებზე ვიმყოფებით. ასეთი ძლავრი შტაბეშտილება მაქვს მე და ბატონო ბოკერია, თქვენს ცინიზმს მართალია საზღვარი არ აქვს და უფრო თავხედდებით, მაგრამ იცოდეთ ისიც რომ მალე ეს დამთავრდება. კარგად ბრძანდებოდეთ ხალბატონოა და სხვა პლანეტებთან დაკავშირებით გეთანხმებით ნამდვილად. შეგახსენებთ ჩინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ხორავას ქუჩის ფარგლებში, შინაგან საქმეთა სამინისტრომ სასამართლოს განჩინების საფუძველზე 1973 წელს დაბადებული მერაბ მორჩაძე დააკავა. განვაგრძობთ გამოშვებას პარლამენტის საგამოძიებო კომისიის შემადგენლობაში შემავალ ეკაბესელიას უნდობლობას უცხადებს ზაზა სარალიძე. გარდაცვლილი არასრულწლოვნის მამა აცხადებს, რომ ის სრულად ითანამშრომლებს კომისიასთან, თუმცა არ აპირებს ესაუბროს ადამიანს, ვინც მას შეურაცხყოფას აყენებს. სარალიძის ამ განცხადებას იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე თავდაპირველად სოციალურ ქსელში გამოეხმაურა, ის ბრიუსელში იმყოფება მოგვიანებით. მოამბესთან საუბარში ბესელიამ სარალიძესგან კონკრეტული განცხადების დასახელება მოითხოვა, რომელიც მისთვის შეურაცხყოფელი იყო და რომელიც უნდობლობის მიზეზი გახდა. დეპუტატის განმარტებით მას ზაზა სარალიძისთვის შეურაცხყოფა არასდროს მიუყენებია. იქნებ კონკრეტულად თქვას, რომელი განცხადება იყო შეურაცხყოფელი მის მიმართ. ის რომ ნაციონალური მოძრაობა იყენებს ამ ტრაგედიას სათავისოდ, ეს არ არის მის მიმართ გამოხატული შეურაცხყოფა. ეს ფაქტი იყო, ხა მას მთელი საქართველო ადევნებდა თვალს. კონკრეტულად დაასახელოს, იმიტომ რომ სხვაგვარად ეს რაღაც მართლა პოლიტიკურ გზავნილს გავს. ეს ერთი, მეორე კომისიას როგორ უცხადებს უნდობლობას, როცა უმრავლესობაში ოპოზიციაა. და არა ეკაბესელია. მე აბსოლუტურად ვითანამშრომლობ ამ კომისიასთან დღის და ღამის ნებისმიერ დროს, მაგრამ ქალბატონ ბესელიას უცხადებს აბსოლუტურ უნდობლობას. განაცხადა ქალბატონმა ბესელიამ, რომ პოლიტიკური ფიგურები არიან ჩემს უკან ამოფარებული. ზუსტად ამის გამო არ ვენდობ, რომელიც მე მადანაშაული. ისევ და ისევ გავიმეორებ, ჩემი საქმე არ არის პოლიტიკა. მე აბსოლუტურად ვერ მიჩნევი პოლიტიკას. ნაციონალებსაც, ოცნებასაც უწყლოვნების მკვლელობის საქმეზე გამოძიებას განაგრძობს შინაგან საქმეთა სამინისტრო. უწყებაში გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები, მიმდინარეობს მოწმენთა და საქმესთან შემხებლობაში მყოფი სხვა პირების გამოკითხვა. სულ ცოტა ხნის წინ სამინისტროს შენობაში ექსპერტი შევიდა. გიორგი კობერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით. გიორგი, თუ გააკეთა მოწმემ რაიმე განცხადება უწყებაში შესვლამდე? დიახ, სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროს ექსპერტს არ გაუკეთებია რაიმე ტიპის კომენტარი და განცხადება. არ უსაუბრია ექსპერტს რა ტიპის ექსპერტიზა ჩატარდა, ის რა ტიპის ექსპერტიზაში მონაწილეობდა ხორავას საქმესთან დაკავშირებით, თუმცა ერთადერთი რაც მან თქვა, რომ მას ექსპერტიზა არ ჩაუტარებია ცხედრებზე. ჩვენ ასევე ვკითხეთ ექსპერტიზა ჩაატარა თუ არა პირადად მან ქალბატონმა თამარ შოშიტაიშვილმა იმ დანაშაულის იარაღზე, რომელიც გამოძიების მიერ იქნა ამოღებული. თუმცა ამასთან დაკავშირებით რაიმე ტიპის კომენტარი არ გაუკეთებია. ექსპერტი, როგორც უკვე გითხარით, შინაგან საქმეთა სამინისტროში უპასუხოდ შევიდა და არც ერთ კითხვაზე პასუხი არ გაუწია. და ასევე რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა განცხადება, რომ სამინისტროს მიერ დაწყებული გამოძიების ფარგლებში დაკავებული იქნა ერთი პირი 1973 წელს დაბადებული მერაბ მორჩაძე და მას გამოძიება ედავება 372 მუხლს. ეს მუხლი კი ითვალისწინებს ზემოქმედების განხორციელებას მოწმეზე, დაზარალებულზე და ან ექსპერტზე. მის დაკავების ამსახველ კადრებს შინაგან საქმეთა სამინისტრო მოგვიანებით გაავრცელებს.
კომენტარს ვერ გავაკეთებ. თქვენ ჩაატარეთ და რა სახის დაზიანებები აღენიშნებოდა? სახის დაზიანებები ჩემი ჩატარებული არ არის. უკაცრავად. ექსპერტიზა რაზე არ უკომენტაროთ. რამდენ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიების ფარგლებში უკვე დაკითხა არასრულწლოვნები მათი ადვოკატების და ასევე მშობლების თანდასწრები და ეს რამდენიმე დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. მას შემდეგ რაც უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს დაუბრუნდა ხორავად საქმის გამოძიება, ასევე გუშინ დაიკითხა კიდევ ერთხელ საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმის მამა მირზა სუბელიანი. ის დაახლოებით 10 საათის განმავლობაში პასუხობდა გამოძიების კითხვებს. მადლობა გიორგი კობერიძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. საზა სარალიძის კიდევ ერთ განცხადებას დღეს 51 სკოლის დირექტორი გამოეხმაურა. სკოლის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ მოკლული დავით სარალიძე კარგი ყოფაქცევის მქონე მოსწავლე იყო და 51 სკოლის ვერც ერთი მოსწავლიან მასწავლებელი ითქვის, რომ ის იყო მოძალადე. საკუთარ შვილზე განცხადების გაკეთება სკოლის ხელმძღვანელობა ზაზა სარალიძემ სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაციის საფასუხოდ თხოვა. მისი თქმით, ინტერნეტში სხვადასხვა გვერდზე ვრცელდება ინფორმაცია, თითქოს დავით სარალიძე სისტემატურად ძალადობდა სხვა ბავშვებზე. თითქოს ჩემი შვილი ყოფილა გამომძალველი, ვიღაცებს ტუალეტში აყოფინებდა თავს, ვიღაცებს მოძალადე ყოფილა. მივმართავ პირდაპირ 51 სკოლის ადმინისტრაციას. ეხლავე დაუყოვნებლივ გამოაშკარავენ ჩემი შვილის ვინაობა, თუ იყო მოძალადე ესეც თქვან, აბსოლუტურად არავინ არ დამალოს არაფერი, თუ იყო მოძალადე ჩემი შვილი და ამ სკოლაში ძალადობები ხდება, დამეთანხმებით ალბათ რომ 51 სკოლის პასუხისმგებლობა ეგრევე დგება. არ არსებობს არც ერთი ადამიანი, რომელიც დაგიდასტურებთ, რომ დათო იყო ბულერი, დათო ჩაგრავდა ვინმეს, დათო იყო ძალიან კეთილი, თვითონ ამბობდა, რეპავდა ხოლმე დარბაზში დერეფნებში, რომ მე ვარ ბიჭი პოზიტივი, იყო არაჩვეულებრივი ბიჭი, ბევრი სპორტული ღონისძიების ორგანიზატორი. ხორავის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე ისაუბრა მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით არასრულწლოვნების მკვლელობას სერიოზულ გამოწვევად იქცა. მისი თქმით, პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებამ საქმეზე ბევრი შეკითხვა გააჩინა. მთავრობის მეთაურის შეფასებით, ხელისუფლებას აქვს შეცდომები, თუმცა მათზე ადეკვატურად რეაგირებს და გეგმავს საპასუხო მოქმედებებს. ის მიმართავს მოქალაქეებს არსებული ვითარება წინა ხელისუფლების მოქმედებას შეადარონ. ხორავის ქუჩაზე დატრიალებული ტრაგედია ჩვენთვის იქცა სერიოზულ გამოწვევად. პირველი ინსტანციის სასამართლოს მიღებულმა გადაწყვეტილებამ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გააჩინა, მათ შორის ჩვენშიც. სახელმწიფომ მოახდინა მყისიერი რეაგირება, პარლამენტმა მყისიერად მიიღო გადაწყვეტილება, პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ შექმნილიყო საგამოძიებო კომისია, რაც დამეთანხმებით რომ არის უპრეცედენტო. მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული მანამდე, სანამ რუსთაველზე აქციები იქნებოდა. მე მინდა რომ ჩვენს მოსახლეობას მივიმართო, რომ გააკეთონ შედარება, როდესაც თვეობით იდგა მოსახლეობა ქუჩებში და სახელმწიფოს მხრიდან არ იყო აბსოლუტურად არანაირი რეაგირება, თუ როგორ რეაგირებს საზოგადოების მოთხოვნებზე დღევანდელი ხელისუფლება. ჩვენ გვექნება გამართული სამართლებრივი სახელმწიფო, სადაც სამართლიანობის გრძნობაც იქნება გაცილებით უფრო მყარი მთელს საზოგადოებაში. ამისთვის, რა თქმა უნდა, ნაბიჯებია გადასადგმელი, მათ შორის განსაკუთრებული აქცენტია გასაკეთებელი სასამართლო რეფორმაზეც. დღის სხვა მთავარი თემების შესახებ არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობას აუცილებლად საკადისრი პასუხი უნდა გაეცეს, ეს გიორგი მარგველაშვილის განცხადებაა. არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობის საქმე საქართველოს პრეზიდენტისა და სამხრეთ კავკასიაში ეუთოს სპეციალური წარმომადგენლის გიუნტერ ბეხლერის საუბრის მთავარი თემა იყო. პრეზიდენტის რეზიდენციაში გამართულ შეხვედრაზე გიორგი მარგველაშვილმა ჟენევის მოლაპარაკებებსა და სხვა საერთაშორისო ფორმატებში არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობის საკითხის წინა პლანზე წამოწევის აუცილებლობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ამ მკვლელობას აუცილებლად საკადისრი პასუხი უნდა გაეცეს. შეხვედრას საუბარი შეეხო ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ უსაფრთხოების, გარემოსა და რუსეთის ფედერაციის მცდელობებს შეუზღუდოს მოძრაობის თავისუფლება ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოქალაქეებს. ასევე პრეზიდენტმა განიხილა რუსეთის პროპაგანდის მეთოდები, რომლის მიზანით საქართველოს საზოგადოების გახლეჩვაა.
ძირითადი და საკვანძო იყო დატუნაშვილის წამების და მკვლელობის საკითხი. პრეზიდენტმა ისაუბრა იმის აუცილებლობაზე, რომ როგორც ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში, ისე სხვა საერთაშორისო ფორმატებში აუცილებელი ეს საკითხი იყოს ყოველთვის წინა პლანზე წამოწეული და რომ ამ მკვლელობას უნდა გაეცეს აუცილებლად საკადრისი პასუხი. კიევში იმყოფება დელეგაციასთან ერთად საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინის რიგით მეორე საპარლამენტაშორისო კონფერენციაში მიიღებს მონაწილეობას. რა საკითხებს განიხილავენ კონფერენციაზე? შორინა ხვიცია ასუქებს ვიზიტს. აღნიშნული საპარლამენტაშორისო ასამბლეა უკვე მეორედ იმართება, კიევი მას პინძლობს მას და ხვალ საქართველოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. გარდა იმისა, რომ სხვადასხვა პანელზე, სხვადასხვა მიმართულებით გაიმართება დისკუსიები, ეს იქნება უსაფრთხოების საკითხები, რეგიონული პოლიტიკის გამოწვევები თუ ასე შემდეგ, საქართველოსთვის იქნება მნიშვნელოვანი ასევე უკრაინისთვის ოკუპაციის თემა და რუსეთის აგრესიის თემა, ასევე საქართველოსთვის, უკრაინისთვის და მოლდოვასთვის არის ხვალ მნიშვნელოვანი დღე იქიდან გამომდინარე, რომ ხელი უნდა მოეწეროს ერთიან დოკუმენტს. როგორც პოლიტიკოსები ამბობენ, ეს დოკუმენტი შეგვიძლია განვიხილოთ ერთგვარად როგორც ერთიანი სამოქმედო გეგმა სამი ქვეყნისთვის, რომლითაც ეს სამი ქვეყანა განსაზღვრავს და ნაბიჯ-ნაბიჯ დაგეგმავს, როგორ უნდა მოხდეს ამ სამი ქვეყნის გაერთიანება ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. საქართველო, უკრაინა და მოლდოვა უქმნით საპარლამენტო ასამბლეას, რომლის მთავარი მიზანიც იქნება ჩვენი ქვეყნების ინტეგრაციის დაჩქარება ევროკავშირში. რეფორმების კონსოლიდაცია და ურთიერთმხარდაჭერა იმისათვის, რათა დასავლურ სტრუქტურებში ჩვენი ქვეყნების ინტეგრაცია სწრაფად მოხდეს. კიდევ უფრო ხელს შეუწყობს გააღრმავოს თანამშრომლობა და იმ გზაზე, ევროპისკენ მიევალ გზაზე კიდევ უფრო გავაერთიანოთ ძალები. გარდა ამისა იქნება პანელური მსჯელობები, სადაც გამოვალთ იმ სტატუსთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, თუ რომელი ქვეყანა როგორ ასრულებს თავის ვალდებულებებს, რომელიც აღებული გვაქვს ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა დაისახება კიდევ უფრო თანამშრომლობა მომავალ გეგმებთან დაკავშირებით, იმ გამოწვევებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ სამ ქვეყანას უდგას წინ. ამ სამი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარეების გარდა სხვადასხვა ქვეყნიდან არიან ასევე საკანონმდებლო ორგანოს ლიდერები, წარმოადგენლები და როგორც ქართველი პოლიტიკოსები, საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, დელეგაციაში მყოფი პოლიტიკოსები ამბობენ, მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ეს პლატფორმა კიდევ უფრო მეტად მოახლოებული ბრიუსელის მოახლოებული სამიტის წინ და საქართველოს ყველაფერს შეეცდება უკრაინისთან და მოლდოვასთან ერთად, რომ ამ გზაზე კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგას წინ. ეს შორენა ხვიჩია იყო. სიტყვით მიმართა ნატოს წევრი ქვეყნების თავდაცვის მინისტრებს ლევან იზორიამ დახურულ შეხვედრაზე, რომელიც მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილე ქვეყნებს ეძღვნება. ლევან იზორიამ ქვეყნის სახელით კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ საქართველოს ნატოსთან ერთად მსოფლიოში მშვიდობასა და უსაფრთხოებას განამტკიცებს. ღონისძიება ნატოს შტაბ-ბინაში ალიანსის გენერალურმა მდივანმა გახსნა. შეგახსენებთ, ბოლო მონაცემებით საქართველოს კვლავ ლიდერია არაწევრ სახელმწიფოებს შორის, რომლებიც საერთაშორისო მისიებში მონაწილეობენ. მტკიცე მხარდაჭერის მისიაში საქართველოს 870 სამხედრო მოსამსახურეა ჩართული. ქართული მხარე აცხადებს, რომ ნატოს მოახლოებულ სამიტამდე ბოლო ერთ თვეს პარტნიორებთან კონსულტაციებისთვის გამოიყენებს. თავდაცვის სამინისტრო ელის, რომ ნატოსთან საქართველოს ურთიერთობა კიდევ უფრო გაღრმავდება. კიდევ ერთხელ დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია, რომ ვრჩებით ნატოს წინაშე აღებული ვალდებულებების ერთგული და ნატოსთან ერთად ვამტკიცებთ უსაფრთხოებას და მშვიდობას მსოფლიოში, კერძოდ კი ავღანეთში. აქ მე მქონდა შესაძლებლობა ასევე მეთქვა, რომ არა მხოლოდ ავღანეთში, არამედ ჩვენ ევროკავშირის მისიაშიც აქტიურად მონაწილეობთ, ასე რომ ვართ მნიშვნელოვანი პარტნიორი ქვეყანა, როგორც ნატოსთვის, ისე ევროკავშირისთვის და გავაგრძელებთ ბუნებრივია ამ პარტნიორობას მომავალშიც. დედაქალაქის საკრებულოს უმრავლესობის დეპუტატებს საერთაშორისო დემოკრატიული ინსტიტუტის წარმომადგენლებმა ბოლო კვლევის შედეგები პირადად გააცნეს. ქართულ ოცნებას შეკითხვები კვლევის პოლიტიკურ ნაწილზე ჰქონდა. კონკრეტულად ინსტიტუციების საქმიანობის შეფასების ნაწილში რა განაპირობებს დიდ სხვაობას 2012 წლისა და მიმდინარე წლის მონაცემებს შორის. დეპუტატები ამბობენ, რომ ენდობიან ორგანიზაციის კვლევის იმ ნაწილს, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობის შეფასებას ეხება. ჩვენ ყველანი უდასტურებთ პატივისცემას ARI-ის ცენტრალურ ორგანიზაციას, მაგრამ გვაქვს სერიოზული და მნიშვნელოვანი, შეიძლება ითქვას, კრიტიკული კითხვები კვლევის პოლიტიკურ ნაწილთან მიმართებაში, თუ რამდენად შეესაბამება იქ მოყვანილი
მონაცემები საქართველოში არსებულ რეალობას. შეფასებული არის უმეტესწილად დადებითად 2012 წელს პოლიციის მუშაობა და სხვა ძალოვანი უწყებების, მათ შორის სასამართლოს და პროკურატურის სასამართლოს, რომელსაც 1%-იანი გამომართლებელი განაჩენი გამოქონდა, დადებითად არის შეფასებული და ამის ნახევარია პრაქტიკულად ნდობა სასამართლოს და ძალოვანი უწყებების მიმართ. ეხლა კითხვა არის იმაზე, რომ CESCO იმ პირობებში, როდესაც საკუთარი საწყერი გალმებით მიდიოდნენ საარჩევნო უბნებზე ადამიანები, გვეუბნებიან, რომ იმ დროს ჩატარებული კვლევის მიხედვით უფრო მაღალი ნდობით სარგებლობდა, ვიდრე ეხლა. მოსამართლეთა სარეზერვო სიის შემადგენლობას აპროტესტებს იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი ნაზი ჯანეზაშვილი. მისი განცხადებით, სიაში არ უნდა იყვნენ მოსამართლეები, რომლებმაც მძიმე კვალი დატოვეს სასამართლო სისტემაზე და შელახული აქვთ რეპუტაცია. მოსამართლეთა სარეზერვო სია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე ორშაბათს განიხილეს. ჯანეზაშვილის ინფორმაციით, სიაში გარდაცვლილი მოსამართლეებიც არიან. საბჭოს მოსამართლე წევრი დიმიტრი გვრიტიშვილი ამას ტექნიკურ ხარვეს უკავშირებს. ბუდარობაქიძის საქმის სასამართლო პროცესზე დღეს ექსპერტის გამოკითხვა ვერ მოხერხდა სხდომა 15 ივნისის 11 საათისთვის გადაიდო. ამის მიზეზი ირაკლი ფირცხალავას ადვოკატის თვითაცილება გახდა, რომელმაც თქვა, რომ ფირცხალავა მას ჰონორარს აღარ უხდის. ფირცხალავას განცხადებით, შემდეგი სხდომისთვის მის ინტერესებს უკვე ახალი ადვოკატი დაიცავს. შემდეგ სხდომაზე უნდა დაიკითხოს ექსპერტი, რომელიც პროკურატურის მიერ ჩატარებულ ექსპერტიზაში მონაწილეობდა. ექსპერტიზა ჩაუტარდა 2004 წელს გადაღებულ ვიდეო მასალას, რომელზეც სახელმწიფო ბრალდება ამტკიცებს, რომ მასალაში ფიქსირდება წყვეტა. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ 21600 არაეტიკეტირებული კვერცხი დალოქა, უწყება სახელმწიფო კონტროლის ფარგლებში კვერცხის საბითუმო სარეალიზაციო ობიექტებს ამოწმებს. სააგენტოს ინფორმაციით, საეჭვო წარმომავლობის კვერცხი დაილოქა და ბიზნეს ოპერატორს მისი განადგურება დაევალა, რაზეც ზედამხედველობას სურსათის ეროვნული სააგენტო განახორციელებს. სააგენტო ბიზნეს ოპერატორებს შეახსენებს, რომ ისინი ვალდებული არიან სარეალიზაციოდ განთავსებულ კვერცხზე მიუთითონ პროდუქტის წარმომავლობის ქვეყანა და წარმოების თარიღი. თბილისის საქალაქო სამსახურის მიერ განხორციელებული მონიტორინგისას გამოვლენილი იქნა საბითუმო საწყობი, სადაც განთავსებული არის 21500 ცალის სასურსათო კვერცხი, რომელიც არ არის ეტიკეტირებული საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად. კვერცხი განთავსებულია სხვადასხვა დასახელების ყუთებში და მისი წარმომავლობა უცნობია. პაციენტს ექიმის მიერ გაცემული დანიშნულების მიზნობრიობის გაკონტროლების საშუალება ექნება. ჯანდაცვის სამინისტრო პოლიფარმაციის პრევენციის მექანიზმს ნერგავს. სიახლე სამედიცინო დაწესებულებების ხელმძღვანელებსა და საექიმო საზოგადოებას ჯანდაცვის მინისტრმა გააცნო. სპეციალური ვებგვერდის მეშვეობით პაციენტები სამინისტროში შექმნილ სამუშაო ჯგუფთან ონლაინ რეჟიმში გადაამოწმებენ, ჭარბია თუ არა ექიმის მიერ მათთვის გამოწერილი მედიკამენტები. დავით სერგეენკოს განცხადებით, ახალი ინსტრუმენტი პაციენტს მისი კლინიკური მდგომარეობისთვის მიზნობრიობაზე მეტი პრეპარატის მიღების დაიცავს. პლატფორმის მოხმარება საქართველოს ყველა მოქალაქეს შეუძლია. რა სანქციები იქნება დარღვევების შემთხვევაში, ეს ამ ეტაპზე უცნობია. სამთო სათხილამ პროკურორ გუდაურის განვითარებაზე ისაუბრა. მთავრობის ხდომაზე პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილის ინფორმაციით, დღევანდელი გუდაური სამჯერ გაიზრდება, მაგრამ ეს იქნება კანონზომიერად დაგეგმილი კურორტი. მთავრობის ხდომაზე მინისტრთა კაბინეტმა გუდაურის ქალაქმშენებლობითი დოკუმენტაცია დაამტკიცა. პრემიერის შეფასებით გუდაურში უნდა არსებობდეს საცხოვრებელი და საფეხმავლო ზონები, საჭირო რაოდენობით პარკინგი და სავაჭრო გასართობის სივრცეები. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, კურორტის გეგმის შესაბამისად განვითარება კიდევ უფრო მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინებით, რომ 2023 წელს გუდაური და ბაკურიანი თხილამურითა და სნოუბორდით თავისუფალი სტილით სრიალში მსოფლიო ჩემპიონატს უმასპინძლებს. მომავალში იგეგმება ტრასების განვითარება ჩრდილოეთის ფერდობებზე, სადაც თოვლი გაცილებით უფრო ხანგრძლივად ნარჩუნდება. კვებეკში დიდი შვიდიანის რიგით 44 სამიტი იმართება. 6 ქვეყნის ლიდერს კანადის პრემიერ-მინისტრი მასპინძლობს. დიდი შვიდიანის ერთ-ერთი მთავარი თემა კლიმატური ცვლილებები, გენდერული თანასწორობა და სავაჭრო ურთიერთობები იქნება. ამ უკანასკნელთან და კლიმატურ ცვლილებებთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტსა და დანარჩენი 6 ლიდერის ხედვა რადიკალურად განსხვავდება. ცოტა ხნის წინ კანადაში სამიტზე დასასწრებად დონალდ ტრამპი გაემგზავრა. მან გამგზავრებამდე რამდენიმე წუთით ადრე განაცხადა, რომ ამ სამიტს რუსეთიც უნდა ესწრებოდეს. შეგახსენებთ, რუსეთი დიდი რვიანიდან ყირიმის ანექსიის გამო 2014 წელს გააძევეს.
დიდი შვიდიანის სამიტისთვის კანადაში საგანგებოდ ჩასული კომუნისტები მსოფლიოს 6 ქვეყნის ლიდერს პროტესტით ხვდებიან. დემონსტრანტები საკუთარ პრემიერ-მინისტრ ჯასტინ ტრიუდოს მიმართ კრიტიკულ ეპითეტებს სკანდირებენ. კვებეკის ქუჩებში გამოსული 10,000-ზე მეტი ადამიანი დემოკრატიული სამყაროს ლიდერებს უთანასწორობაზე თვალის დახუჭვასა და საშუალო სოციალური ფენის პრობლემების უგულებელყოფაში ადანაშაულებენ. მათი მოთხოვნაა ლიდერებმა მკაცრად გაწერილი პროტოკოლი დაარღვიონ და რიგით მოქალაქეებს მოусმინონ. ჩვენ ძალიან იმედგაცრუებულები ვართ ჯასტინ ტრიუდოს გამო. ის ერთის მხრივ ეკოლოგიის დაცვასა და სოციალურ თანასწორობაზე საუბრობს, მეორეს მხრივ კი ნავთობით აბინძურებს ჩვენს ქვეყანას. შეჩერდეს ომები და ზეწოლა ხალხზე. სოფლიო ლიდერებს თითი არ გაუნձრევიათ ომების შესაჩერებლად, რადგან სირიელი ხალხი მათ არ ადარდებთ. მემარცხენე აქტივისტების მიერ ორგანიზებული დემონსტრაციების ფონზე საფრანგეთის პრეზიდენტი დონალდ ტრამპთან მწვავე კამათისთვის ემზადება. ემანუელ მაკრონი არ მალავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისგან რადიკალურად განსხვავებული ხედვა აქვს იმ სამ საკითხზე, რომელსაც ტრამპი საკუთარ ამომრჩეველს ჯერ კიდევ წინა საარჩევნო პერიოდში პირდებოდა. ესენია პარიზის შეთანხმება კლიმატური ცვლილებების შესახებ, ირანის ბირთვული შეთანხმება და ამერიკული ალუმინის იმპორტზე გაზრდილი ტარიფები. მაკრონს დანარჩენი ლიდერების მხარდაჭერის იმედი აქვს. არც ერთი პოლიტიკოსი არ არის მარადიული. ჩვენი ქვეყნების ურთიერთობა და საერთო ღირებულებები გაცილებით მძლავრია, ვიდრე ჩვენ, რიგითი პოლიტიკოსები. დრო გავა ჩვენ აღარ ვიქნებით, მაგრამ ჩვენმა ქვეყნებმა უნდა შეინარჩუნონ საერთო ხედვა გლობალურ საკითხებთან დაკავშირებით. თეთრ სახლში აცნობიერებენ, რომ დიდი შვიდიანის შეხვედრაზე დონალდ ტრამპს რამდენიმე კოლეგასთან მწვავე დებატები ელოდება. ვაშინგტონში აცხადებენ, რომ პრეზიდენტი პოზიციის შეცვლას გაზრდილ ტარიფებთან დაკავშირებით არ აპირებს. იგი არც იმ ორი ისტორიული შეთანხმების გადახედვას გეგმავს, რომელიც ჯერ 2017 წლის ივნისში და შემდეგ 2018 წლის მაისში დემონსტრაციულად დატოვა. გარდა ამისა, ამერიკულ მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ დონალდ ტრამპი დიდი შვიდიანის ორდღიან სამიტს ბოლომდე არ დაესწრება. გამოშვების ბოლოს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით ხორავას ქუჩაზე არასრულწლოვანების მკვლელობის საქმეზე დააკავებულია ერთი პირი. სასამართლოს განჩინების საფუძველზე სამართალ დამცავებმა 1973 წელს დაბადებული მერაბ მორჩაძე აიყვანეს. ჩვენი კორესპონდენტები ცდილობენ დაადგინონ კონკრეტულად ვინ არის მერაბ მორჩაძე და საქმის რომელ მოწმეზე ზეგავლენა ედება მას ბრალად. დეტალებს თვალყური ადევნეთ პირველი არხი საინფორმაციო ინტერნეტ პლატფორმაზე 1TV-ზე. სხვა დეტალები კი მოამბის მთავარ გამოშვებაში გელოდება ზუსტად 21 საათზე. გმადლობთ რომ გიყურებთ.